Manamde exit polebi შედეგებზე დაღნობით სხვადასხვა კომენტარი გაკეთდა საარჩევნო პროცესში ჩართული სუბიექტების მხრიდან და შეგვიძლია იმ კომენტარებს გადავხედოთ რომელიც ამ დრომდე იყო მათი მხრიდან გაკეთებული. Მადლობა მინდა გადაგიხადოთ აქ შეკრებილ საზოგადოებას და მთელ საქართველოს ჩვენს საყვარელ ამომრჩეველს რომელიც გულწრფელად ესეთი ერთგულებით მოხვდება უკვე მეოთხე არჩევნებია. მეოთხე არჩევნები, არჩევნები უფრო მეტი ჩატარდა, რა თქმა უნდა, მაგრამ ძირითადი არჩევნები ითვლება საპარლამენტო არჩევნები. იშვიათია ესეთი შემთხვევა მთელ მსოფლიოში, რომ ერთი და იგივე პარტია ესეთ სიტუაციაში ახსენდეს ესეთ წარმატებებს. ეს არის ქართველი ხალხის ნიჭიერების კარგი მაჩვენებელი. Გარწმუნებ და ვარწმუნებ ჩვენ საზოგადოებას, ჩვენ სამომრჩეველს. გასაგებია, რომ ჩვენზე მდიდარი ქვეყნები არსებობენ. Ჩვენზე დიდი ხნის დემოკრატია აქვთ. Მაგრამ საზოგადოება ჩვენი არ არის არცეთ მდიდარ ქვეყანაზე ნაკლები საზოგადოება გარწმუნებ. Აი სწორედ ამ შეგნებით, სწორედ იმ გაგებით, რომ ის უნდა მისცენ ხმა და საიტუნა წაიყვანონ ქვეყანა. Აი ეს არის გადამწყვეტი ჩვენთვის და ჩვენ აუცილებლად ჩვენი ქვეყანა დიდ წარმატებებს მიაწევს უახლოეს ისტორიაში. Გარწმუნებთ, რომ უახლოეს ისტორიაში, უახლოეს 4 წელიწადში ჩვენ გავაკეთებთ ძალიან ბევრს. Da, კიდევ შემდეგ 4 წელიწადში საქართველოს იქნება ყველაზე წარმატებული ქვეყნების რიგში. Და არა ის, რომ ჩვენ რეიტინგებით ვედრებით ვიღაცებს დღეს. Რა შეეხება ოპოზიციის მიერ ჩატარებულ ეგზიტ პოლებს, ისინი ყოველთვის ცხოვრობდნენ და დღესაც ცხოვრობენ პარალელურ რეალობაში. Შეხება ოპოზიციას, ისინი ნამდვილად უნდა მიხვდნენ იმას, რომ მათი დრო ქართულ პოლიტიკაში არის ამოწურული, გულისხმობ რადიკალურ ოპოზიციას და ახლა დგება ნამდვილად ის დრო, როდესაც საქართველოში უნდა განვითარდეს ის ოპოზიცია, რომელიც იქნება ორიენტირებული სახელმწიფოს ინტერესებზე. მიუხედავად ბიულეტენების ჩაყრისა, მიუხედავად ძალადობისა, გაიმარჯვა ევროპამ და გაიმარჯვა ქართველებმა. Რომელიმე ერთმა პარტიამ, გაიმარჯვა ქვეყნის ევროპულმა მომავალმა, გაიმარჯვა ოპოზიციამ და დამარცხდა ქართული ოცნება. ივანიშვილის დრო დასრულდა, დღეს ნახეთ ჩვენ იმ ეგზიტ პოლებში, რომელიც ახლა გამოქვეყნდა. Დღეს ქართულმა ხალხმა თავისი სიტყვა თქვა. Დღეს ქართულმა ხალხმა თქვა, რომ ჩვენი არჩევანი არის ევროინტეგრაცია, ჩვენ უარი უთხარით იზოლაციას და იზოლაციონისტებს და აუცილებლად ამ გამარჯვებას ჩავაბეტონეთ დამაღამ ყველა საარჩევნო უბანზე. მე მინდა მიულოცავო ჩვენს კოლეგა ოპოზიციურ პარტიებს, ყველა ვინც ბარიერი გადალახა, რა თქმა უნდა მათთან ერთად ჩვენ ჩამოვაყალიბებთ კოალიციურ მართველობას, რომელიც უსწრაფესად შეიყვან საქართველოს ევროკავშირში და პირობას გაძლევთ. Ყველანი ვიცხოვრეთ ღირსეულად ამ ქვეყანაში. გასალოდნელი იყო ნამდვილად, მაგრამ კარგი არო შენი თვალი ნახულობ აემ შედეგს. რუსული ხელისუფლება დამარცხდა საქართველოში. ვიულოცავ ყველას, ყველას სრულიად საქართველოს, იმიტომ რომ ახალი ცხოვრება იწყება ქვეყანაში. მე გამახსენდა 90 წლის ემოცი, როცა კომუნისტური პარტია დავამარცხეთ. ეხლა დავამარცხეთ კომუნისტური პარტიის მემკვიდრეები და აღარასოდეს არავის აღარ დაუთმობთ ამ ქვეყანას. ეს ქვეყანა იქნება წარმატებული, კეთილდღეობით აღსავსე და იქნება გამორჩეული ქვეყანა ამ რეგიონში. Მადლობა ყველას, მადლობა ღმერთს, რომ ამ წარმატების ღირსი გავხადა. მე ველოდები ბევრად უკეთეს შედეგებს მას შემდეგ, რაც რეალური დათვლა დაიწყება. Მინდა გითხრათ, რომ ეგზიტ პოლი განსაკუთრებით ჩვენ საზოგადოებაში, ამ ეგზიტ პოლის ცნობილება საკმაოდ დიდია. ამიტომ არის ეხლა ამ ხელა სხვაობები. მიუხედავად იმისა, რომ ამიტომ ეხლა მე ვთვლი, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის თითეული უბნიდან ხმების დაცვა. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ყველა სახის ზეიმი ამის შემდეგ მერწმუნეთ, როდესაც დათვლა დასრულდება, ჩვენი შედეგი ოპოზიციური პარტიების მათ შორის შედეგი იქნება ბევრად უკეთესი, ვიდრე არის ეგზიტ პოლებში. ამ მე ამაში დარწმუნებული ვარ და ჩვენ ამას ყველანი ერთად ვნახავთ. მე მაგალითად უკვე მივიღე პირველი უბნიდან, გწანისის ნომერ მე7 უბნიდან შედეგები, რომელიც არ არის საიდუმლო და შემიძლია გითხრათ, რომ აქ ოცნება, შემდგომ ახალი ნაცები, შემდგომ ჩვენ, შემდგომ ძველი ნაცები, შემდგომ. ასე რომ ეს ყველაფერი ხმების მიხედვით არის დასათვლელი თითოეული უბნიდან და ამის შემდეგ უკვე ჩვენ შეგვიძლია მართლა ვიზეიმოთ. ეხლა ერთი წუთი ერთ დავასრულოთ. თქვენ ხო ყველანი თანხმდებით, რომ
Gorbis exit poli aris ghimilis momgureli ki ara sasatsiloa, kho? Amitom ეხა რა თქმა უნდა, ოცნება ეცდება, რომ როგორმე მიგვიყვანოს ამ თავის ვირტუალურ რეალობასთან ახლოს. ჩვენი ამოცანა რომ ჩველი მოქალაქების ხმები დავიცვათ. ეხლა ზეიმს უნდა დავანებოთ თავი და ყველა უბნიდან ამოსული ხმები უნდა დავიცვათ. ეს ამ თავარი და ნება ბომბეთს დავიდე და ეს ხმები დავიცვა. მიშოვანე ქართულმა ხალხმა ამორჩეველმა ნება გამოხატა, ათასობით ადამიანმა გამოხატული ნება შეძლების დაგვარად დაიცვა. Cartelii amorcevli, arcevani, da, i-au atasobit, am crezut da, samo mă gândeam, da, ahlasi, samo mă gândeam, sa obrob, ima nici nu sau, zete, zete, gamo sau ali, gada, baros, care sunt leva, democratul, opozițiul, zalez, domnul Lebis, coaliția, ce o trebuie, sahar zipos, martor lopas.